ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა 2016 წლის არჩევნებისათვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების დასახელება სამცხე-ჯავახეთში ახალციხიდან დაიწყეს. პარტიის გენერალურმა მდივანმა დავით ბაქრაძემ ამომრჩეველს ახალციხე ადგენის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვაჟა ჩიტაშვილი წარუდგინა. „თითოეული თქვენი ხმა არის ვალი, რომელსაც ეს ადამიანი იღებს თქვენგან. ეს ვალი უნდა გაგისტუმროთ საქმით, მუშაობით, თქვენი პატრონობით და თქვენი საქმის გაკეთებით“, განაცხადა დავით ბაქრაძემ ვაჟა ჩიტაშვილის წარდგენისას. ამ რეგიონსაც და მთელ საქართველოსაც ჭირდება იმედის დაბრუნება, განვითარების დაბრუნება, პერსპექტივის დაბრუნება და ამას აუცილებლად გავაკეთებთ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, გავაკეთებთ იმ გუნდთან ერთად, რომელსაც წარმოადგენთ და დღეს მართლა ძალიან კარგი, ძალიან ღირსეული და ძალიან კომპეტენტური ადამიანები წარმოადგენთ, ისეთები, როგორიც ეკადრება საქართველოს. საარჩევნო კამპანიას ჩავატარეთ შვიდ გარემოში და ყველა იმ დანაპირებს, რომელიც დაპირდით ჩვენ მოსახლეობას 2012 წელს და პირდებით ახლა 2016 წელს, აუცილებლად შეუსრულებთ. ახალციხე მხარდამჭერებს დავით ბაქრაძის გარდა სიტყვით მიმართა ნიკა მელია. შემდეგ კი ამ მომრჩევლის წინაშე პარტიის ახალი წევრი და ვანო მერაბიშვილის ადვოკატი ოთარ კახიძე წარდგა, რომელმაც საზოგადოებასა და მისი დაცვის ქვეშ მყოფს ახალციხიდან მიმართა. ვანო, გამცნობ, რომ 14 ივნის სამშაბათს დღის 12 საათზე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, იგივე სტრასბურგის სასამართლო, გამოაცხადებს თავის გადაწყვეტილებას ვანო მერაბიშვილის საქმეზე. მე მინდა უთხრა ვანო მერაბიშვილის ყველა გულშემატკივარს, რომ სამართალი აუცილებლად იზეიმებს, სიმართლე აუცილებლად დამტკიცდება და ჩვენ აუცილებლად გავიბაძგებთ. მე მჯერა ხელისუფლების, რომელიც იყო ადრე ჩვენს დროს 4 წლის უკან და უფრო მეტად გავამართლებს, იმედი მაქვს. ჩვენ ძალიან კარგი კანდიდატი წარვადგინეთ, რომელსაც აბსოლუტურად 90% ხალხის გულში არსებობს ჩვენი კანდიდატი და მჯერა რომ ვაჟა ჩიტაშვილი გამოიმარჯვებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ახალციხის შემდეგ ასპინძაში გადაინაცვლეს, სადაც ამ მომრჩევალს ასპინძა ბორჯომისა და ახალქალაქის ნაწილის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ტარიელ ლონდარძე წარუდგინეს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მოსახლეობას ვარძიის მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდნენ. დავით ბაქრაძემ, ნიკა მელიამ და სერგი კაპანაძემ მხარდამჭერებს სიტყვით მიმართეს. ტარიელ ლონდარძე წარდგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი ბორჯომსა, ასპინძაში და ახალქალაქში, ვინაიდან ეს არის ძალიან სერიოზული კანდიდატი, რომელმაც ზუსტად იცის რა ჭირდება, ვინაიდან ის არის მოქმედი კანდიდატი და 8 ოქტომბერს მე ეჭვიან მეპარება, რომ ადგილობრივები, მათ შორის ქართული ოცნების მხარდაჭერებიც კი დაუჭერენ ტარიელს მხარს, ვინაიდან ეს არის ადამიანი, რომელსაც ამ რეგიონში, ამ მხარეში ალტერნატივა არ ყავს. ძალიან წყნარად ვიმოქმედებთ, მშვიდად, ყველანაირი ზედმეტი ან რაღაც აგრესიის გარეშე, ვიცით რომ ხელისუფლება არის ყველაფერზე წამსვლელი, მიუხედავად ამისა ჩვენ ამბოლოს მივიყვანთ აუცილებლად გამარჯვება. ტარიელ ლონდარძემ წარდგენის შემდეგ გამომრჩეველს სიტყვით მიმართა და მათ არჩევნებზე ჯანსაღი პოზიციის დაფიქსირებისკენ მოუწოდა. კითხვაზე, თუ როგორ აპირებს გაერთიანებულ ოლქში ასპინძელი კანდიდატი სასურველი ხმების მოგროვებას, ლონდარძემ განაცხადა, რომ ხელისუფლების გამიზნული ქმედების მიუხედავად მოსახლეობის გონივრული გადაწყვეტილების იმედი აქვს. ჩვეულებრივად, როგორც გავიმარჯვებთ 2012 წელს ასპინძაში, ისე გავიმარჯვებთ ახალქალაქშიც, ისე გავიმარჯვებთ ბორჯომშიც და დავამწუმებთ ჩვენ ხელისუფლებას, რომ რანაირი ხრიკიც და ხერხიც არ უნდა იხმაროს საქართველოს მოსახლეობა, დაამარცხებს რუს ოლიგარქს და ბოლოს და ბოლოს გაანთავისუფლებს საქართველოს ამ რუს ოლიგარქის ბატონობისაგან. და ეს მოხდება 8 ოქტომბერს და ეს გარდაუვალია. ჩვენ ყავს შესანიშნავი კანდიდატი, ასპინძელია, მაგრამ ბორჯომშიც ძალიან ბევრი იცნობს, ახალქალაქშიც ძალიან დიდი ნაცნობობა აქვს. იმედი გვაქვს, რომ მოგხვედავს ხალხს, ამ გაჭირებულ ხალხსა და ამოგიყვანს, რომ ეთქენ ჩაძირები მინდა რა, გაჭირებდნენ, ამოგიყვანს ჭირები, სხვა ვერაფერს გეტყვით და მეც მეწარმატება უსურვოთ, რომ მართლა გაიმარჯონ. სამცხე-ჯავახეთში ნაციონალურმა მოძრაობამ ამ დროისათვის მაჟორიტარობის ორი კანდიდატი დაასახელა. წარადგენს საქართველოს პარლამენტში პარტიის სახელით ნინო წმინდა ახალქალაქს ჯერჯერობით უცნობია.